იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ კაცობრიობა საკუთარ თავს არ გამოუდგა სასიკვდილო განაჩენს. დედამიწა ჩვენი საერთო სახლია და ამ სახლის მომავალზე ყველა კულტურული ადამიანი უნდა ფიქრობდეს. არ შეიძლება კაკაში საფუძველი არ იყოს ის, თუ როგორ განგურდება თანდათან უფლის მიერ ადამიანისათვის დაბოძილი სასიკვდილო გარემო, ბიოსფერო. იგი ადამიანმა თავის პრაგმატული ინტერესებიდან გამომდინარე სრულიად ახალ გარემოდ ნოოსფერო დაქცია. ესე იგი, ადამიანი იწყებს შემოქმედისგან ქმნილის რევიზიას, ბუნებაში ღვთიური წესები ისწრებს ყველას. ხრავდება კონფლიქტი ბუნებასა და ადამიანს შორის, რასაც შეუძლებელია დამაგრებელი შედეგები არ მოხდეს. ახალი საუკუნის რიჟერაზე მდგავართ. ადამიანს ბუნებრივად უჩნდება სურვილი გაიაზროს ის ეპოქა, რომელშიც ცხოვრობდა, მაგრამ ამავდროულად ზერა ბუნდოვანი და გამოუცვამი კითხვები ცავს მომავლისაკენ მიუყრიან. საერთმედის მსოფლიო. რა მიზანი აქვს კაცობრიობას? აი კითხვები, რომელიც ყველა მოაზროვნე ადამიანს აღებებს. სამწუხაროდ, ომების ანუ კაცობრიობის ისტორია არ განვითარებულა სრულიად იწვრეკითი ცოდნის გზით. ადამიანს ეგოზე და არახტოებრივ გონზე დაყრდნობით სურს გაერკვეს იმ საკითხებში, რომლებიც მის წინაშე წარმოჩნდებიან. ერნესტ ჰემინგუეის რომანს „ვის უხმობს ზარი“ წარმოარებული აქვს ჯონ დონის სიტყვები. ადამიანი კუნძული როდია მარტოდ გარიყული. იგი მიწისადაც ის ნაწილია. ზღვამ რომ ერთი ბელტი წალეკოს, ქვეყანას ისიც დააკდება, იგი შენც დაგაკდება. ამიტომ მურასოდ ეს იკითხავ, ვის უხმობს ზარი? იგი გიხმობს შენ. ამ ზარის ბოლონიში ადამიანი დაბნეულია. თითქოს და ერთი შეხედვით კაცობრიობამ ცოდნა და გამოცდილება შეიძინა, მაგრამ იმ დღიდან, როცა სოკრატე წამოიძახებს არაფერი ვიციო, ჭეშმარიტების შეცდომის გზაზე ადამიანს ჯერ წინ ნაბიჯის არ წაუდგამს. კულტურა სრული სახეა იმისა, რაც სამყაროში ხდება. ღვთის თანხმარისები და კაც თანხმარისებამდე არის გზა ჰარმონიულობის, ამაღლებულობის გაზრდიდან გრევამდე, აპათიამდე და ნიჰილიზმამდე. გურამჩეული შვილი ერთგან უზენაეს ასე მიმართავს: ღმერთო, რატომ ტოვებ ჩრდილში რუსთავისა და საქართველოს? მართლაც და რა არის უმთავრესი მიზეზი იმისა, რომ საქართველომ ერთხელ შეიძინა ისტორიული ფუნქცია, სახელმწიფოებრივი ურთიერთობა და ისიც მცირე ხნით, ოქროს ხანად წოდებულ პერიოდში. კვლავ დამოკლეს მარტივი კიდია ჩვენს თავზე მარადიული კითხვა: საიდან მოვდივართ, ვინა ვართ, გავახსერთ კი ისტორიის ამ ლაბირინთიდან. ჩვენში სამწუხაროდ წაშლილია სახელმწიფოებრივი ცნობიერების გაცხდა. სხვადასხვა აზრზე დგომა არ უნდა ნიშნავდეს იმას, რომ ეს ერთიანი სტრატეგიული ორიენტირება არ გააჩნდეს. ჩვენთან ყველა თავის ვიწრო პარტიკულარული ინტერესები საზრდოობს და თავისი ერთონა ყებს. ეს მიგიჩინეთ ჩემი ლისეული საკადრისი ადგილი, თორემ სამშობლოს ვისაც გინდა, იმ გადამთიელს მიუგდებს საჯიშგნავი. რაც ქართველის წინააღმდეგ ბრძოლაში ძალა და ენერგია დაუხარჯავს, ათხ წანეს ეყოფოდა ომის მოსაგებად. ჭირში ქართველი თავდამზოგავია, მოყვას გასაცდელსა და უბიძურებაში თანამოძღვებს, მაგრამ გალაღებულსა და ბედნიერ თანამოძღვეს ვერ იდანს. ქართველისათვის უმთავრესი აკვიატებული მიზანი ქართველის ძლევა, ისი დათრგუნვა და მასზე გამარჯვებით მიღებული თქმობა. სანამ ჩვენში დაბუდებული ეს ნაკლი არ დაიძლევა, ჩვენი საშუალი არ იქნება. სკოლაში ლიტერატურული ვიქტორინა მოაწყეს. ჩემმა შვილმა სკოლაზე მეტად გამოიჩინა თავი. შეკითხვაზე საიდან იცით ამდენიო, უპასუხა: მამა ჩემი მწერალიაო. არ დაუგიანეს, მამა ჩემო ცოცხალიაო. ცნობილი ეპიზოდი. ეროვნული რომანტიკული მოძრაობის აღმავლობის დღეებში ერთ-ერთ მიტინგზე ვიღაცამ დაიძახა: სატარია ქართველი მწერლები. თემო ქორიძემ მოკლედ უპასუხა: თაწმინდაზე. მოვიტენგეთ, მაგრამ არავის შეპასუხებია. როცა შოთა ნიშნიანიძე გარდაიცვალა, მწერალთა ერთი ნაწილისა და საზოგადოების სურვილი იყო ისი თაწმინდაზე დაკრძალვა. მოწინააღმდეგე და მთავარი მიზეზი გარდა ჩაუვლებრივი შულიცა გახლდათ ის ხომ ჩვენი თანამედროვეო. კიდევ ერთ შემთხვევას გავხსენებ და ძირითად სათქმელზე გადავალ. წერათა კავშირიდან მეგობრებმა მთხოვეს, გამომცემლობა მერნი საწყობში წიგნები უნდა ავწეროთ და დაგვეხმარებო. როცა გზელთანოებზე აკოკოლავებული ჩემი საპარელი ქართველი და უცხოელი მწერლების წლების განმავლობაში გავყიდა და ავტორული წიგნების დასთა დავინახე, გული შემეკუშა. უბალ გავიფიქრე, წიგნების სასაფლაოზე ვარ მეთქი. იმუთოლა პრობლემა და გარონების დღეს ჩვენს წინაშეა პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური და სხვა. ყველაზე დიდი უბედურება ის არის, რომ საქართველოში მიმდინარეობს აზროვნების ლიკვიდაცია. ყოველგვარ მატერიალურ სიტუქტირეს შეიძლება გაუძლოს კაცმა, მაგრამ გონებრივ სიტუქტირეს ვერა. აუცილებელია აღნიშნოთ, რომ
ორიათეული წლის განმავლობაში საქართველოს სადა ყველაფერი კარგიცა და ცუდიც, რომ სახელმწიფოს შემგარიყავი გარდა ერთისა აზროვნების დადგა დრო, რომ ესეც ვცადოთ. გურამასათიანისა და აკაკი ბაქრაძის დაკვირვებით განსაზღვრული ნაცარქექია სახე, რომელიც სიმბოლიზებული იყო საქართველოსთან, რომ ის მასზე გაცილებით ინტერს ჭკუითა და მოხერხებულობით ძლევდა, სამწუხაროდ დღეს სხვა რეალობის წინაშე გვაყენებს. დღევანდელი გავლენიანი პოლიტიკური სპექტრის სიმბოლო არის ნაცარქექიას ანტიპოდი, სულიერი ნაცარქექია. ახლა კიდევ მეორე ამონარიდი წიგნიდან თამდები ფიქრი. ტელიფონი უბედურების სათავე ტრულ გარეშე ძალების გარდა არის ის, რომ დაგვეუფლა ჰალუცინაციურ ილუზიური აზროვნება. არ ხდება არსებული რეალობის ანალიზი. ემანუელ კანტი წერს: მოვლენის არსის იდეის გაუანალიზებლობას ეწოდება სისულელი და მის წინააღმდეგ წამალი არ არის. ბოლო 20 წლის მანძილზე ქართულ პოლიტიკურ სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში ფული ქაოსი იყო. საჭირო და აუცილებელი ამ ქაოსის კანონზომიერების დადგენა, ანალიზი, რათა მომავალშიც მსგავს აბსურდულ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ. ჩვენნაირი სახელმწიფო გეოპოლიტიკურ სიტუაციაში მყოფი ერისათვის აუცილებელია ლოგიკაზე დაფუძნებული მაღალი ინტუიციის დონეზე გამჭირდება საქართველოსათვის გრძელვადიანი პერიოდი ხელსაყრელი პოლიტიკური პროცესების განვითარებით. პასუხს იძლევა ინგლისის პარადოქსი. ინსტინქტით შეგროვილ ცხოველებში იბადება კოლექტიური გონი, ხოლო როცა იკრიბებიან ინტელექტით შეგროვილი ადამიანები, იბადება ინტუიცია. რომ კოლექტიური ინტუიციაზეა საუბარი, როცა ქვეყნისათვის ყველაზე მნიშვნელოვან ჟამს მიღებულ გადაწყვეტილებას ერთი დღის შემდეგ რა მოყვება ვერ მსაზღვრავ. ისტორიას არ აქვს ორ შემთხვევა, რომ უმეცარ ხელისუფლებას არათუ მასზე ძლიერი, არამედ უფრო სუსტი მტერი დაემარცხებინოს. დიდგორი უპირველესად ქართული აზროვნების ტროფია. როგორც ვიცით, დავითი ფუკიდისტი არ ყოფილა, მაგრამ როცა საუბრად მიდიოდა, თან წიგნებით დატვირთულ ჯორაქლებებს წაიყოლებდა და ბრძოლაში შესვენებისას კითხულობდა. ყველაზე მეტად მან იცოდა, რომ სხვებზე გაცილებით პატარა ქვეყანას ღრმა განსაზღვრულობა და სიბრძნე თუ გადაარჩენდა. ზურაბის ციხის ლეგენდაში, ციხის კედელში ზურაბის ჩატარების მეტაფორულ სახეში ჩადებულია თვითშეწირვის შედეგად შენების, აღშენებულის იდეა, რომელიც კვებავდა ქართულ ცნობიერებას საუკუნეების მანძილზე. წინასწარ გუზნეო პოლიტიკური გარიგებებით წაგებული აფხაზეთი ხელისუფლებამ შეძლო სამშობლოსათვის თვითშეწირვის აბსურდულობის დამკვიდრება.